ექიმების წვილი ალექსანდრე ვეროშვილი და ტიკო ჯიბუტი გიორგისთან ერთად. დიდი მადლობა. მინდა მოგახსენოთ, რომ ალექსანდრე ვეროშვილი გახლავთ ჩემი მეგობრის, თქვენი მეგობრის. მე მგონი ყველამ კარგად ვიცით, 4 გია. იცით ხო? ძალიან კარგი. აი ერთ-ერთის ვაჟიშვილი გახლავთ, გახლავთ გია ვეროშვილი. როგორ არის мама? მადლობა, კარგად. კენაცვალე. თქვენ დღეს სამნი არ ხართ, თან როგორ ხედავ? კენაცვალე შე. ძალიან ლამაზად გამოიყო, ძალიან ლამაზი ხარ. კენაცვალე. მართლა სუბედნიერად გამყოფ. მადლობა. мама, როგორ არის მითხარი? კარგად, კარგად. მოგიწვა ხედა. დაიხარე დღეს. ეს ვის? დედიკოს თუ მამიკოს? უფრო დედიკოს უნდა. ვის ვალივინი ფსკავს? გიორგი შენგეკი. დედიკოს თუ მამიკოს? დედიკოს. ა? დედიკოს. დედიკოს კიდე წყალი უნდა გაკაცო. აჰა. ვეცდები ყველანაირად ეს წყალი მამიკომ. ყველანაირად ვეცდები მე. მეორე ოჯახი. აბა გაიქეცით. გაიქეცით და აბა დედიკოებო, მამიკოებო, ბებიებო, ბაბუებო, მოემზადეთ. მე ვიწყებ. ჩავიხედოთ ჩემს დავთარში რა კითხები მაქვს. ვა, ვა. მე ხო თქვი. პირველი კითხვა პირველ ოჯახს. აინტერესებს ციგნები დინოზავრების შესახებ გიორგის? кайგე ჩემი ხო? ეხლა უფრო კარგად გაიგებ, ნახე. დისტანცია. ხო. დაწერე პასუხი. კი, და ძალიან კარგი. ვინზი სკოლაში მეხზე მის გვერდით? აი ხო. აი. აი. დედიკო. ხედავ რომ მიხენს გენა. დედიკოს კიდე გაბერვა უნდა კაცო წყლით რას რა ფარაკობთ. მამიკო, ეხლა ცოტა მეტი ვეტერები იქნება. კარგი. მესამე კითხვა. რომელი ფეხბურთელი უყვარს ყველაზე მეტად? ვაიმე. ვაიმე. ხო არ ვიცი, ხო რაც გინდა დაწერე, რომელი ფეხბურთელი უყვარს ყველაზე მეტად? 1 2 3. ოღონ ჯარი მარა იგიდა შეხედე როგორ დაწერა. კარგი. შეგიძლიათ დაფები ამოატრიალო. მე და მე მე დალე ვოსივე. აх, ეს ვინ არის რა გამაგიჟებს? 2 3 წავედა. ხო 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 ხო. დაშები. აუში. მამიკოს. შენ თუ ამას დალე მანდ გავაკეთე. 4 სანტიმეტრი. ყოველ შაბათ-კვირას 9 საათზე და 45 წუთზე ხიარული ოჯახი. ხიარული ოჯახის სტუდიაში ვარ, ჩემო ძირფასებო, მე ყური ჩამოვარდა. და პრობლემა არა, ნამდვილი ყური კი არა, ეს ყური ჩამოვარდა. მოგეშინიათ, ყველაფერი გზია. დასმული მაქვს 3-3 კითხვა, გაცემულია 3-3 პასუხი და მე მგონი დრო არო სტუდიაში მოვიწვიოთ ჩემი პატარა მეგობრები. გთხოვთ, მოვბრძანდით სტუდიაში. მოვბრძანდით სტუდიაში. ჩკარა, ჩკარა, სირბილი. ეხლა ჩემო ძვირფასო დედიკოებო და მამიკოებო, იგივე კითხვებს დავუსვავთ თქვენს შვილებს, რა თქმა უნდა თქვენ შვილიშვილს. და ნახოთ, დაემთხვევა თუ არა პასუხები ერთმანეთს. მაშა ასე. გიორგი. გაინტერესებს ციგნები დინოზავრების შესახებ, ხო თუ არა? კი. კი. ой, როცა. მამიკოს როგორ გაუხარდა შეკეთე? როგორ გაუხარდა მამიკო? აი მე როგორ არ მინდოდა, როგორ არ მინდოდა, რა ვქნა. დედიკო. მოდი გიორგი ჩემ. დედიკო, დალე. არა. მიდი გიორგი, მამიკოსთან მიიტანე, მამიკოს მოგეხმარება და რა ვქნა, დედიკო იძახის, ვერ დავლებო და გაწუწეთ მაშინ. ცოტას დავლებ, ნუ მე. მიდი, მიდი, ერთი ამოსუნთქეთ, რამდენსაც შეძლებ, 1 2 3. თან გველაპარაკე რა, მე ყველაფერი ბავშვებს ლებშია ხოლმე. დასე დასაგებია. უხედე რამდენი დალია. თავი გადმოწიე. თავი გადმოწიე. 1 2 და 3. აა! ვაიმე! დაში დედიკოს. ეს რახმა იყო ვაიმე. გია, დაგინდოდა.
რა გინდოდა? გია მეროშილო, რა გინდოდა? და კარგი. გიორგი. ვიზის სკოლაში შენს მერხზე გვერდით. 11. არავინ არ გიზის? არავინ. ანა რა გიზერია? მეგობრი სახელი. ვი რა გიზერია? ვიკო. ა გივიკო. გივიკოს ქია არავინ არ უნდა. გივიკო ქია. იჯდა რა ვიცი. სიცარიელეს ქია გივიკო. აიქამდე იჯდა. დიდი, აიღე და წავიდა. მალიკო და ლევ. ჯერ ვწდიდე ნახო. თუ ამაი დალე. თუ გამოჩენს. დავიდა. გავამხნევოთ მამიკო. თარამე მოგვიყევი, აბა ხდება შეიძლება მამიკო. ეე! ეს ვინარი ნახე რა, მამასა გავს. შეუდა. აი, კიდე ერთი კითხვა მაქვს, ხაჩავ ნახოთ რა იქნება. მეორე კითხვა მეორე ვაჟა, გიორგი. რომელი ფეხბურთელი გიყვარს ყველაზე მეტად? გიორგი. გიორგი. ჯოზე. გიორგი. არც ერთი? არც ერთი, ხო? კალაძე. ა? კალაძე მიწა. ხო, ბავშვმა თქვა რომ არც ერთი ვერ გაიხსენა და. ეხა კალაძის მაგირად დალებს. ერთოს მეკונה გაიხსენები. მიდი. პაპას უნდა დაასხამდე ხო? პაპას და. მიდი, წავ. მიდი. მიდი, გბოვნა. მიდი. მიდი, დალევა სივერ. აх, ეს ვინ არის რა გამაგიჟებს? დავლიო. ერთი, ორი და ე. მამიკო? ნევა. გავამხნევოთ მამიკო დაში. რაიყო რა? ა? წამოდექი. აი, ნახე რა სიკეთე გავაკეთე ეს. 4 სანტიმეტრით მოიმატე. იმდენი ზღარი გასწავლა. გამოგზანდი, გენაცალი ესე დავზანდი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომზანებისთვის, დამატებითი კითხვები მე თქვენთან არ მაქვს. ყველაფერი რიგზე იყო, ყველაფერი კარგად იყო. გადაკოცნეთ ერთმანეთი რაც თავარია, თავარია სიყვარული, ისევ და ისევ გადაკოცნეთ ერთმანეთი. ბაბუ, პაპი, გაიხსენეთ, გაიხსენეთ, გენაცალეთ ქენა. შემოგევლეთ. ჩვენთან ამით არ თავდება, რა თქმა უნდა. ჩვენთან ყველაფერი